გამოიცანი UFC-ს მებრძოლი მინიშნები და მოიგეს ეტანტას გამოწერა. მზად ხარ? მზად ვარ. პირველი მინიშნება ხუთთვიანი გამოწერისთვის. პირველი MMA ბრძოლა 9 წლის ასაკში ჩაატარა. შემდეგი იყოს, მოდი არ რამე ვერსია ხო არ გაქვს? გეჯი? არა. მეორე მინიშნება ოთხთვიანი გამოწერისთვის. UFC დებიუტში მოუგო დაუმარცხებელ მატეუშ გამროტს. დასტინი? არა, არ არის დასტინი. არ ვიცი. მატეუშ გამროტი იცი ვინ არის? არ. მესამე მინიშნება სამთვიანი გამოწერისთვის. ვარჯიშობდა ალექსანდრ გუსტაფსონთან ერთად შვედეთში All Star Gym-ში. შვედეთი ჩიმაევი ხო არ არის? არა, შვედეთზე ეგრევე ჩიმაევზე წავიდა, მაგრამ არ არის სწორი. შვედეთში ხამზათი და გურამი იყვნენ. გამროტს გურამი იყოს. გურამს აფიქსირებ? ნამდვილად? კი, გურამი იყოს. სწორია, გურამ ქუთათელაძე, გილოცავ, შენ მოიგე სამთვიანი გამოწერა სეტანტასგან. მეოთხე მინიშნება ორთვიანი გამოწერისთვის. მეტსახელი აქვს ქართველი ვიკინგი. გურამ ქუთათელაძე? ქართულ ვიკინგზე გამოიცნო. გილოცავ, შენ მოიგე სეტანტას ორთვიანი გამოწერა და შეგიძლია უყურო 22 მარტს ბრძოლას სეტანტაზე. მადლობა ძალიან დიდი. უყურეთ გურამ ქუთათელაძისა და კაუე ფერნანდესის ბრძოლას 22 მარტს სეტანტასპორტს.com-ზე.